11 წელი ზის ვიყო, მე ჩემ თვითონ გავიარე კასტილზე. სისხლი მომდიოდა ხელებიდან. და იმედი არ დამიკარგია და ეხლა ყველაფრის იმედი დამაკარგინეს. ვეღარ დავადგი ფეხი, უაზრო ოპერაცია გააკეთეს. წადინო და სადაც დამიჭივლეო, ასე თქვა იმ წვილის ერთმა ექიმმა. რა არის ეგ პენსია, აიღებ და არაფერი არ არის, 50 წელს დააყურდავებ და არაფერი არ არის. რამდენჯერ წიერი ყოფილ ვარ. მათი ვარი რომ მქონდეს, ვიყიდი და რაღაცეებს შევინახავ. მიფუჭდება ხოლმე საჭმელი და ბევრს არ ვაკეთებ. სადაც ხის მანქანა არა მაქვს. როგორ რეცხავთ ტანსაცმელს? ზოგჯერ ხელით. სახლი დაიწყდა, რემონტის ფული არ მოგცეს. წადიო უპატრონო სახლში. უპატრონო სახლში რატომ უნდა წავიდე? რისი გეშინდა? მარტო რომ ვარ. თუ დამეხმარები ან კაი იქნება. არავისთვის არაფერი არ მომიტოვია. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.